ამაზე მაგარი მაუსი მე არ მინახავს. MX Master 4 Logitech-ის ბოლო თაობის მაუსია, რომელსაც ღმერთო ჩემო, რამდენი რამე აქვს, აი Bluetooth კავშირიც აქვს და Type-C მიმღებიც, სილიკონის და პლასტმასის მასალით მიღწეული უმაღლესი აწყობის ხარისხი წლობით გამოყენებისთვის და ერგონომიულობის პიკი, ხელის ბუნებრივ მდგომარეობაზე მორგებული ფორმა, რათა ხელი არ გვეტკინოს დიდი ხნის გამოყენების შემდეგ. ყველაზე დიდი სიახლე ამ მაუსში არის ჰაპტიკური უკავშირი, ზუსტად ის ვიბრაცია, რაც თქვენს iPhone-ს ან Pixel-ს აქვს. ცირათითზე უკვე ჰაპტიკებით ვიგრძნობთ ქმედებებს, ეს რა თქმა უნდა ძალიან სასიამოვნო დამატებაა და ძალიან ტოლი. ცირათითის ღილაკი არ არის ღილაკი, ჰაპტიკური ღილაკია, რომელიც action goals აჩენს და სწრაფი ქმედებები შეგვიძლია, მაგალითად სკრინშოტი, ChatGPT-ს ან Gemini-ის გახსნა, ემოჯები, ნოუთები და კიდევ ბევრი რამე რუმე. Logitech-ის აპლიკაციის განუწერის შემდეგ მაუსის 7 ღილაკს შეგვიძლია შევუცვალოთ ქმედება და ჩვენს თავზე მოვარგოთ. ეს კლავიატურა Logitech MX Keys Mini-ა, პატარა და მინიმალისტური დიზაინის კლავიატურა, რომელსაც ჩვენზე მორგებადი განათება აქვს, ასევე აქვს ემოჯის ღილაკიც, თვითონ ღილაკები კი თითის ბალიშებზეა მორგებული მაქსიმალური კომფორტისთვის. ნუ რა თქმა უნდა Type-C იტენება და ელემენტიც 5 თვემდე იმუშავებს, თუ განათებას გაუფთიშებთ. თან შოკ. გამოყენებლობის შემდეგ ჩაქრება და როდესაც ხელებს ახლოს მივიტანთ, თავის თინთება კლავიატურა, გეგონება რაღაც აურა ქონდეს. ყოველდღიური კლავიატურაა, რომელიც თქვენს მაგიდაზე დიდ ადგილს არ დაიკავებს და მინიმალისტური დიზაინი ნებისმიერ სეტაპს მოუხდება. ჩემგან უდიდესი ლაიქი აქვს ან მორს ხო და თქვენგანაც ძალიან შეფასებებს რას ელოდებით?